გორში ამხანაგურის საფეხბურთო მატჩი ამხანაგურის შედეგით დასრულდა. ერთმანეთს ძირითადად ეთნიკურად ოსი სპორტსმენები დაკომპლექტებული ცხინვალის კლუბი ლიახვი და მთავრობის წევრებისა და ვეტერანი ფეხბურთელებისგან შემდგარი გუნდი თბილისი დაუპირისპირდნენ. მიუხედავად იმისა, რომ თბილისის კარს შინაგან საქმეთა მინისტრი იცავდა, ალექსანდრე ჭიკაიძეს რამდენიმე ბურთი მაინც გაუტანეს. თბილისის კაპიტანმა ირაკლი ღარიბაშვილმა პრემიერ-მინისტრმა კი პირველი ტაიმი საკუთარი გუნდის, მეორე კი ცხინვალის ლიახვის შემადგენლობაში ითამაშა. ბურთმა და მოედანმა ორი გუნდი დღეს სპორტული, თუმცა მაინც პოლიტიკურად განსხვავებული იდეის გარშემო გაერთიანა. უჩვეულო მატჩში არაფერი იქნება და რომ არა რამდენიმე გარემოება. 20 წლიანი პაუზის შემდეგ ცხინვალის ლიახვმა პირველად ითამაშა და თანაც იმ გუნდის წინააღმდეგ, სადაც ვეტერან ფეხბურთელთა და მინისტრთა შემადგენლობას 10 ნომერი მაისურით ქვეყნის პრემიერ-მინისტრი კაპიტნობდა. ცხინვალის ლიახვი გორის სტადიონზე პირველად სწორედ დღეს შეიკრება. გუნდის აღდგენის იდეა თავადი ფეხბურთელებს გაუჩნდათ, რომლებიც ცხინვალსა და ვლადიკავკაზში ცხოვრობენ. ლიახვი, რომელიც დღეიდან საქართველოს პირველობაში თამაშს გეგმავს, ძირითადად სწორედ ოკუპირებული ტერიტორიიდან გადმოსული ეთნიკური ოსი მოთამაშეებით დაკომპლექტდა. ქართველები და ოსები ერთ გუნდში ვთამაშობთ, სადაც ძალიან მეგობრული ატმოსფეროა. ყველა თამაშზე მოსაგებად გავდივართ. პრობლემები იყო ცხინვალში, ასევე მათი გამოსვლა იყო აი კიდევ ერთხელ გიმეორებ ძალიან დიდ სიზნელებთან დაკავშირებული და რა ვიცი მათ გარისკეს ჩვენი ერთად ყოფნისთვის. ლიახვის პირველი ამხანაგური შეხვედრა საკმაოდ დაძაბული გამოდგა. სამთავრობო გუნდის შთამბეჭდავ შემადგენლობაში მინისტრებს ამჯერად განსხვავებული საქმე ერგოთ. შეტევა 11 ნომრით მოთამაშეს სპორტის მინისტრს დაევალა. დაცვა ენერგეტიკისა და გარემოს დაცვის მინისტრებმა ჩაიბარეს. კარი კი ალექსანდრე ჭიკაიძემ, რომელმაც სამთავრობო გუნდი ლიახველთა არაერთი შეტევის დაწესა. კაბინეტის იმ წევრებმა კი, რომლებიც პოლიტიკურ ცხოვრებაში ქართულ-ოსური დიალოგის წინახაზზე თამაშობენ, ამჯერად ტრიბუნაზე ჯდომა არჩიეს. მათ შორის იყო პაატა ზაქარაიშვილიც, რომელიც როგორც მოგვიანებით გაირკვა, არა თანაპარტიელებს, არამედ სწორედ ცხინვალის ლიახვს გულ შემატკივრობდა. მართლა ახტაცებული ვარ, ოსი ფეხბურთელების შემართები და მონდომები და გაწყვეტილებას მათ მიიღეს და თამაშობენ ქართულ გუნდში. ამიტომ რა თქმა უნდა, მე მათ გულ შემატკივრობ. თამაშის პირველი ტაიმი მინისტრების უპირატესობით დასრულდა და ტრანსფერმაც არ დააყოვნა. პრემიერ-მინისტრმა სამთავრობო გუნდის კაპიტნის სამკლაური საკუთარი სურვილით გაცვალა ლიახვის 10 ნომრიან მაისურზე და უკვე ცხინვალელთა რიგებიდან შეუტია პოლიტიკურ თანაგუნდელთა კარს, რომელიც ჰეტრიკით აიღო. ძალიან კარგი განწყობა იყო. მეგზნობდი სიყვარულს და მოდიოდა იქიდან მეგობრობა და სწორედ აქედან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ გადავსულიყავი მეორე ტაიმში გადავსულიყავი მათ ფარეს და მე მგონი ძალიან კარგი მეგობრული თამაში გამოვიდა და ჩვენ გვაქვს უნიკალური შანსი დღეს, რომ რეალურად დავიწყოთ ნდობის აღდგენა ჩვენ შორის. ჩვენ არ გვინდა ჩვენს ძმებთან, ოსებთან, აფხაზებთან ტრობა. ჩვენ გვინდა მათთან ძმობა. და სწორედ დღევანდელი თამაში იყო ამის ნათელი დემონსტრირება. საბოლოოდ ამხანაგური თამაში ამხანაგური ანგარიში 4-4 დასრულდა. შედეგით კმაყოფილები იყვნენ როგორც მოთამაშეები, ისე მინისტრები და გუნდის გულშემატკივრები. პრემიერი ბომბარდირი გახდა, საუკეთესო თავდახსმა ყავდა ხარიბაშვილი და მეტრაძე იაშვილი. ჭიკაიძე კარებში საუკეთესო იყო. პირველ ტაიმში არც ერთი ბურთი არ გაუშვია და ძალიან მაღალ დონეზე ჩაატარა შეხვედრა. სპორტი აერთიანებს ყველას. სპორტი არის ის მექანიზმი, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია საუბარი ერთმანეთთან. თამაშის დასრულების შემდეგ გუნდებმა ერთობლივი ფოტოც გადაიღეს. ხვალიდან მინისტრთა კაბინეტი უკვე ჩვეულ პოლიტიკურ ცხოვრებას დაუბრუნდება. ცხინვალის ლიახვი კი საქართველოს პირველობისთვის თამაშს არა პოლიტიკურ, არამედ სპორტულ ლიგაში გააგრძელებს.